იყოს ნიშნებისთვის სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ ახლა მომისალმებით ჩემთანაგებო ბედნიერ დილას ბედნიერ დღეს გისურვებთ უბრალოდ სკოლისა და მინდა გითხრათ ყველას რომ მეტნაკლებად კარგი კვირა. აი შეიძლება ესე ითქვას თითქმის ყველასთვის. დაბნელება რასთავარია გადავაგდო. დაბნელება გადავაგდო, მაგრამ დაბნელება ერთი რა რომ ჩვენ 27-ში გვაქვს მეორე დაბნელება მთვარის. ან იქამდე ახლა ეს კვირა ყველაზე კარგია, მაგრამ ამ კვირას აქ ერთ ცენტრსო მოვლენა 27 ივლისსა. ხო, 27 ივლისს, მაგრამ იქამდე ახლა ჩვენ გვაქვს რა? შუალედური ზუსტად დღე დაბნელებებს შორის. ეს არის 20 ივლისი. ანუ თხოვნა არის რა ხდება ამ 20 ივლისს? წინასწარ განუსაზღვრელი სიტუაციების რაოდენობა მატულობს. ან უცებ შეიძლება თქვენ გაქვთ გეგმა და რადიკალურად შეიცვალოს. ან უცებ დაკვირება მიიღეთ, მერე უცებ შეიცვალა უჩი ეს დაკვირება. ანუ იყავით ყველაფრისთვის მზად, ხოლმე უცებ რომ ვამპირად გადავიქცე ესეთი რამეს. მერე დაგიფაროს არ ამგონია, თუმცა შენსირული ვამპირები საკმარიზე მეტი, ამიტომ მაინდა მას ნუ იოცნებებ ამ თემაზე. ხო, რა შეეხება ახლა ამ მომენტს, ესე იგი 20 რიცხვით ხოს ყურადღებას, რატო? ნუ დავგეგმავთ აქ მკაცრად, რა აი მოდი მე დილით ამას ვიზავ შუადღეზე ამ რადგან შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს და მე მეც შეცდომებს დავუშვებ და კიდე გავნდა. ამიტომ თავისუფალი გრაფიკით ვიცხოვროთ ოთში, სპონტანური იმპროვიზაცია გამოვიყენოთ, პროაქტიულად გავვლით ყველა სახის ცვალებადობას. ანუ კონკრეტულ 20 რიცხვზე გაქვს. თქვენ ეს ნაკლებად გეხებათ, იმიტომ რომ ცეცხლის და ჰაერისტიკების ეს იმპროვიზატორები ხართ და თქვენ ისეაც გიყვარს სპონტანური იმპროვიზაცია. გაცლებით უჭერს მიწის ნიშნებს, რომელსაც დაგეგმილი აქვს ყოველთვის და გეგმის იქით გახედვა ცოტა რომ რთულდებათ. ოთში ვიღოთ ამ ფაქტს. მოკეთოთ 4 დღეში ვიღოთ. ხო, აი დანარჩენი კვირა არის კარგი. დედამიწა დადებით ენერგოველშია, პოზიტიური ენერგიები მოდის, მეტნაკლებად ახლა ისევ ამინდის ნელ-ნელა ჩადგება, თქვათ კალაპოტში განწყობაც იქნება უკეთესი, ამიტომ თლიანობაში კვირა კარგია. ხელს უწყობს იგი ჯანმრთელობის ბრადობას, ემოციურ სტაბილურობას, ახლა რა შეიძლება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს. ყველაზე რთული ალბათ ლომისთვის არის, მაგრამ ლომამდე მივალთ და რატო ამასაც ვიტყვით. დავიწყოთ ვერძი ჩემკარგო. ესე იგი ვერძი გრძნობს რომ ნელ-ნელა მზე უახლოვდება ლომი ზოდიაქოს ნიშანს, ლომი კი ცეცხლის ტიქიას განეკუთვნება და მონათესავეა ვერძისთვის. ამიტომ თქვენ უკვე შეგრძნება, წინა შეგრძნება გაქვთ. ენერგოტონუსი თქვენი მატულობს, თანდათან უმჯობესდება განწყობა, თანდათან თქვენ უფრო მეტად ხვდებით, რომ მეტის გაკეთება შეგიძლია იდეების რეალიზაციის კუთხით. სანს პერიოდი როდესაც ხოჩის კომპრომისი უფრო ადვილად აღწევთ, თქვენ ხო საერთოდ უმობლები ხართ და არავითარი კომპრომისი არ გიყვართ, მაგრამ ამჯერად ამის უნარიც მოგეცოთ კოსმოსიდან. ამის გარდა შეიძლება უცებ დიზაინის შეცვალოს სახში გაალა ადგილს ამოფელი შეიძლება შეიცვალოს, საერთოდ ბინა შეიცვალოს, უკეთეს ადგილას გადახვიდე. ანუ რაღაცა ცვლილებების დამახასიათებელია, ზოგადად მუდმივიცვლილებების სურვილი. ეგ დიდხანს მონოტონურობა ეს თქვენი არ არის. ამიტომ რაღაცა სიახლეების სასკეთო ცვლილებების პერიოდი მოდის. შემდეგ კი რა კიდევ უფრო საინტერესო იქნება თქვენთვის. ამიტომ აქ იწყება უკვე ასე ვთქვათ ახალი საინტერესო ეტაპი თქვენს ხოვრებაში. რაც შეეხება კუროს, ახლა კუროს ისევ თხოვრას, რომ ცოტა მეტი სიფრთხილე კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან მიმართებაში, ვიტყვი აქ ცოტა ინტერესთა დაჯახების ტენდენცია შეიძლება წარმოიქმნას, ამიტომ ამ მხრივ ცოტა მეტი დიპლომატია. სხვა მხრივ ენერგოტონუსი მაღალია, კურო ასე ვთქვათ ჯანზეა, ენერგიულია, შემოქმედი ამ პერიოდში ძალიან კარგია რომანტიკული ურთიერთობებისთვის, რო შარმი მაღალია, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების შანსი აშკარად აქვს მას, ამიტომ კარგი პერიოდია ერთადერთი, რაც ითხოვს აი წყალქვეშა დინების კუთხით, ეს არის ინტერესთა დაჯახება არ მოხდეს სამსახურში ან საქმიან პარტნიორებთან და ცოტა მეტი დიპლომატია გამოაქვს. ტყუპები გადასწარები დიპლომატი ამ კვირაში. დაავალეთ რამე თუ გინდათ რთული საკითხებია მოსალაპარაკებლად ნახეთ რა სიტუაცია. შავშიმოვა, პრობლემა არა აქვს, ესე იგი თან კარგი კავშირები ამ კავშირებსაც გადასარევად გამოიყენებს. მზარდი ინტუიცია აქვს, ჩემო კარგო და ინტუიცია სუსტად კარნახობს, რა გააკეთოს, ამიტომ ნუ გადაღლი თქვენს ტვინს შეინახეთ. ამჯობია აქ ჯობია გულს დაეკროთ, მაგრამ გული მოგცემ ზუსტ არჩევანს ამ შემთხვევაში, ამიტომ აქ არის პერიოდი როგორც ფინანსების მდგომარეობის გაუმჯობესების, ასევე პროექტების რეალიზაციის პერიოდი, თანდათან თქვენ იქნებ თუ თქვენ ენერგეტიკაც მატულობს. უფრო აქტიურები ხდებით, უფრო ენერგიულები, უფრო კონტაქტურები, ამიტომ შესაძლებლობებიც მოიმატებს. ამიტომ შესაბამისად პერიოდი კარგი, ერთადერთი დრო და დრო ცოტა დაასვენეთ საკუთარი თავი. ძალიან ნუ გადაიღლებით და სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ ამ კვირის განმავლობაში. აი ამას მიაქცევთ ყურადღება.
Da şeheba kirchebebs, kirchebebs ert-erti sauket superi martelen utsa dges araqobs, magram o shemtkhovashi energo. Bo roqatsani sitqo magram. Kho, magram, gasautren chen aqsel. Kide gishdeba mere magaze. Kho, shemtkhovashi moita eso tka, zan intuitsuria, zan sharmiania, zan efekturi da eleganturia da rastore ebliani. Finansure kutkhit ginda tidebs realizatsiis samsaghurebrevi tsensqlis kutkhit partnyonur tiatbebis kutkhit qvela doneze. Ze akhla kirchebis otia kho shemdon kirchebebo jer kidev თქვენი დროა გამოიყენეთ მაქსიმალურად და იკავებული. ჩვენი ოპერატორი დავით მაჩაიძე წამაყად იმზირებაში. ვიცით კი, გამწარმოებელია მისთვისაც აუცილებლად კი. რა შეეხება ლომებს, აი ლომებო იყო ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ ბოლო ცოტა რთული კვირაა თქვენთვის, იმიტომ რომ აქ ინტრიგები, ჭორები, ფარული მტრები, კონკურენტული ბრძოლა გამძაფრებულია, ენერგოტონუსი მართალია მატულოს, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის სათანადო დონეზე. ეს არის წლიური ციკლის დასრულების დრო თქვენთვის, ამიტომ ძველი საქმეები დაასრულეთ. შეიძლება ძველი ისეთი კონტაქტები, რომელიც არაფრის მომცემია და ხელის შემშელია, შეიძლება ესეც დავასრულოთ. ყოველ შემთხვევაში აქ კარგი იქნება რა მაგალითად სულიერი პრაქტიკა, განახლება ენერგიისა. კარგი იქნება მაგათან თაში თუ წახვალთ ან სამ ესეთ ადგილას, სადაც სული და სხეულის განწმენდის შესაძლებლობა მოგეცემა თუნდაც გარე აურული ენერგიებით, ხო? და მოემზადებით შემდეგი კვირისთვის, როდესაც მზე უკვე შევა თქვენ ზოდიაქოს ნიშანში და გახდებით ფრია წარმატებულები. ქალწულებს ძალიან კარგი პერიოდი აქვს, იმიტომ რომ აქ შესაძლებლობა, შანსები რომანტიკული ურთიერთობების, არსებული ურთიერთობების გამოჩობისებისა, ბიზნეს პროექტების განხორციელებისა ძალიან მაღალი იქნება და თან ქალწული მოიხსენებოდა ეს ნიშანი, რომელიც მართავს გერმანიას და იაპონიას. ამიტომ აქ ინაგავნარ ეგ არის ახლა დასუფთავებული, დაფიცკინებული, მოწესრიგებული, შრომის უნარი, ენერგიული ზუსტად იცის რა უნდა. ამიტომ ქალწულების საყურადღებოდ კიდევ ერთხელ ამბობ 20 წუთში, მაინც ამაიც გეგმით მოიმოქმედებთ 20-ში. დანარჩენი პერიოდი და ამ კვირისა გეგმური თქვენი მოქმედება იქნება წარმატებული და ფინანსური წარმატების ერთ-ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ფაქტორი. სასწორებო, ჩემო კარგიო, პერიოდი კარგი გაქვთ, მაგრამ თუ გადაიღლებით, ეს არის ბატონო მიხეილ. ხო, აი ძალიან სასიამოვნოა, მოსალოდია, ჩემო კარგო, გილოცს, ამიტომ რომ შემოქმედებითი წარმატება კიდევ ერთი და უკვე შედეგი ამ წარმატებისა ძალიან სასიამოვნოა უპირისპირისა. ესე იგი, ჩემი თხოვნა ერთ-ერთი, რომ ენერგოტონუსი მართალია იწખებს მატებას, მაგრამ ჯერ იმ დონეზე არ არის, რომ გადაიტვირთოთ. სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ, სუსტრაპ მოქმედებებთან ვიკუთხიოთ. ეს მთავარი პრობლემებია თქვენი ამ კვირაში. თუ ნერვულს ახლა გაითვალისწინეთ, რომ ნერვული სისტემა ჰაერის ნიშნებს ყველას გაქვს სუსტი. ამიტომ გადატვირთა მომენტურად ურთყავს თქვენს ნერვულ სისტემას, ხო? ამიტომ მეტი პოზიტივი, მეტი კონტაქტი ბუნებასთან აიღეთ კიდე ენერგია, მეტი პოზიტივი ჰარმონიულ ადამიანებთან ურთიერთობა, ხელოვნების ფართო სპექტრთან, უღონციანობის მიღების და არაგადატვირთვის გზით. მაშინ იქნება გაცნობი უკეთესი, იმიტომ რომ გაითვალისწინეთ, რომ მომავალი კვირიდან შანსები წარმატებისა მოემატებს თქვენს ხორებაში და უკვე ამ კვირიდან შესაძლებლობებიც გეძლევათ. ამიტომ თქვენ ძალიან კარგი პერიოდი გაქვთ წინ, ასე თავისუფლად ამოისუნთქეთ, იცხოვრე და შემოქმედებითად თქვათ, ასე ვთქვათ, გამოავლინეთ თქვენი შესაძლებლობები. მორეალი ძალიან შარმიანია, ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან წარმატებული და ეგრეა. ხო, არკვევინერი. გაითვალისწინეთ ინტუიცია, განახლება მაგალი. კი, ჩემი შვილია და იმდენად ეთხობა, იმდენად ეთხობა ყველაფერი. აი, ჩემო კარგო, ესე გაითვალისწინე, ხა მთავარია რა, რომ ეს ენერგია, რომელიც მოჭარბებულია, კარგად ავიდეს რამე აგრესიაში. კონფლიქტებში ხუფში და დამტკიცებაში, საკუთარ მეს დამტკიცებაში, ეს არის თავარი. მაგრამ ის რომ მას შეუძლია ბევრი რამ, ფინანსურად გამოჩობესო მდგომარეობა, სამსახურებრივი წინსვლა, ვიზიდოს საწნოსქესის პარტნიორები მათ შორის და ჩაერთოს ახალ რომანტულ კავშირებში, ეს არნახულად მაღალია, ამიტომ მორეალებო იაქტიურეთ, იმოქმედეთ, წარმატება თქვენს მხარეს არის, უღუნდ მაინც მოზომეთ, რომ სხვასაც აქვს გარკვეული ინტერესები და მარტო თქვენი ეგო და საკუთარ მე წინაპანზე არ სამოციოთ. შულდასანი გაცილებით უკეთ იგზნობს თავს ჩვენს, იმიტომ რომ შანსები წარმატების ეს ბარიერები, რომელიც უშლიდან ხელს, აქ თანდათან უკანა პლანზე გადაიწევს. უფრო მეტიც, მე მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთ თქვენთაგანი აქ თანამდებობას დაიკავებს, ძალიან მაღალ თანამდებობას. და შეიძლება კი ფინანსურად მეტად წარმატებული იყოს ეს ნიშანი, სხვა ჩვენს ბიზნეს პროექტებში გნებავთ, სამსახურებრივი კუთხე შეიძლება მიიღოს ბონუსები, მიიღოს რაღაც გარკვეული ფინანსური ახალი წყაროები იპოვოს და ასე შემდგომ. ამიტომ იდეების რეალიზაციის კუთხე, წარმატების კუთხე, მოგზაურობის კუთხე დოკატოსია. თავარია რა, ზედმეტად სარისკო მოქმედება აქაც არის საკიბატო რატო, იმიტომ რომ მატულობს ენერგიას, ნიშანი გზნობს რომ უფრო ენერგიულია და ამიტომ შეიძლება იჩქაროს. თავარია არის ჩქარო, ჩვენ ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭირი. ეს პრინციპი თქვენი აქ ოქროს
წარმოთების ფაქტორი. ალბათ. კი, მაგრამ ამ შემთხვევაში არ განსაკუთრებით მისთვის. თხისკა უკეთესად იგრძნობს თავს, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ აქ აქტიურად ენერგიულად უნდა იმოქმედოთ, იმიტომ რომ შანსები ძველი დანაკარგების მაგალითად აღდგენისა გეკნებათ, შანსები ურთიერთობის დალაგებისა გეკნებათ, პროფესიონალური განვითარებისა გეკნებათ, ბიზნეს პროექტების რეალიზაციისა გეკნებათ და რაც თავარია სულიერ პრაქტიკაში. ახლა თხისკაზე ესე ვლაპარაკ, თხისკას აქვს უმძიმესი წელიწადის შემოკარგვა. ამიტომ როცა ხას უსვავ, ეს განსაკუთრებულად უნდა გამოეყენოს ამნიშანმა, იმიტომ რომ ისედაც მას 4 მძიმე პლანეტა ჰქონდა მთელი წლის განმავლობაში და ამიტომ ნელ-ნელა თავისუფლდება ამ უდიდესი წნეხისგან და ამიტომ ეს პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა. ამიტომ თხისკებო, თქვენი აქტიური პოზიციით და ენერგიით შეგიძლია ძალიან ბევრი კომპენსაცია მოახდინოთ იმ დანაკარგებისა, რომელიც იყოს ზამთრის თვეებში თქვენ ცხოვრებაში, სწორედ ამ კვირაში. მერწყულებს, ესე იგი, აქ აი როგორც ახლა მოისუნთქა ჩვენმა წამყვანმა, აი ესე ამოისუნთქა მერწყული ამ კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ გზნობს თუ ის წნეხი, რომელიც აწვებოდა და არაძლებდა სპონტანური იმპროვიზაციის უნარს, აქ უკვე მოეხსნა. თავისუფლად მოქმედებს, აქვს უნარი რაღაცა საინტერესო ახალი ორიგინალური იდეები წამოყენოს, რაც თავარია ურთიერთგაგება მაღალი ამ იდეებსა და საზოგადოებას შორის, რაც არ იყო წინა პერიოდში. ამასთან ერთად ეს არის პერიოდი, როდესაც შეიძლება მემკვიდრეობა მიიღოს ზოგიერთ მაგან მაგი უცებს უარყოფა და ანუ მოულოდნელი სასიამოვნო ტენდენციების პირა ამისთვის შეიძლება უცებ გადავიდეს ახაც ახალ ბინაში, უცებ შეიძლება ძველი ესე უცებ გადახვიდე ახალ ბინაში. უცებ მემკვიდრეობა გერგოს. აი უცებ რაღაცა დამის ლატარიაში მოიგო. ელემენტარულად აი მის ალბათობა მას ვაღალი აქვს. ანუ ძველი პროექტები განახორციელა არ მოდიოდა ეს იქიდან თანხა დივიდენდი. უცებ ახლა უბნებიან გადმორიცხულიან. გიბძანდით აიღეთ. განსაკუთრებით რომელი შეიძლება შეჭეთ ყოველ ეს განსაკუთრებით, თუმცა ეს უკვე ინდივიდუალურია. თუ თქვენ პარველი ანგელოზი კავდაბოდების მომენტში ლომი ზოდიაქოში ლატარიებში მუდმივად იგებთ. ესეც ოღონდ ვათამაში დაიწყეს. მე ძირითადად ვათამაშე პარიგებ თვითონ. Ну, კარგია, უცნობის მოყარებას მეცით მოუწევთ ეგეს დაბრუნება. ჩვენს პროდიუსერს როგორ გავიგოთო პარველი ანგელოზი, რომ ლომი ზოდიაქოში. პირადი ჰოროსკოპი უნდა შედგეს და ეკედა უნდა ნავნა. ეს ინდივიდუალურია უკვე. ეს ცალკეო ზოდიაქოს არ ხება. გასაგებია საფიქო. და თევზები ზოდიაქო დაგვჭა, ესე იგი უცხოელ პარტნიორებთან გადასარევი ურთიერთობა გამნიშანს ეხლა. მათ შორის ბიზნეს პროექტები უცხოელებთან ძალიან კარგია. მოგზაურობა უცხოელ თან ძალიან კარგია. შემოქმედებითი ნიჭის უნარის გამოვლენად მაღალ დონეზეა. ანუ შესაძლებლობები წარმოტებისა თევზებს აქ არნახული თან ძარდი ინტუიცია, ეს ინტუიცია ხმარება სწორად მოქმედებაში. გნებავთ ასტროლოგიაში, გნებავთ ეზოთერულ სფეროში, გნებავთ ხელოვნების სხვა სფეროებში. ეს ნიშანი უცხელმალის ეს თუ არა შარმი აქვს. ძალიან იზრდება საწნოსქესის პარტნიორებთან. დახვეწილი იუმორის პატრონია, რაც პოპულარობას ზრდის მის თქვა შესაძლებლობებს ამ ცხოვრებაში. ამიტომ თევზებო, ერთ-ერთი ის ნიშანია, რომელიც მეუბნება, რომ რატო ამბობ თამდენ ცუდ თევზებზე, იმიტომ რომ უნდა თქვა ხუთი კარგი, ერთი ცუდი საწინააღმდეგოდ, რომ თქვას არაუშავს. ესე ცოტა ნეგატიური დამოკიდებულება აქვს და ამიტომ თევზებო, კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ძალიან კარგი კვირა გაქვთ. აი რა გინდათ, ეს ცუდსაც არცეც არ გეუბნებით, იაქტიურეთ, იმოქმედეთ და დახეთ იქნებით თუ არა. ცუდი არავისთვის არ გითხოთ ფაქტობრივად. არგია ყველასთვის და ყველას ჭირდება, ხო, ყველას ჭირდება აქტიური ძალის გზა, იმიტომ რომ შანსები ჩვენ გვექნება წარმოებისა და ამას გისურვებთ თითოეულ თქვენთანაც. მოკლედ ბატონო მიშა, რო არ კითხოთ არ შეიძლება. სოფლიო ჩემპიონატი მთელი ეიფორია იყო. გითხარით თქვენი პროგნოზები როგორ იყო, რას ვის გულშემატკივრობდით და რამდენად გამართა? ყველაზე ლამაზი გუნდი ჩემთვის არის ბრაზილია. ყველაზე ლამაზ თამაშს არავინ არ შეიძლება არც ერთი სოფლიო ჩემპიონი ბრაზილიას სილამაზეში, ესთეტიზმში და აი თუ ვინაც ეთიკურობაში ბურთან მოყვა. მინდორზე ცეკვაში. ცეკვაში, ქორეოგრაფიაში. არა, ბერლინის სხვა წლებშიც არისო. 82-ში იყო საკმარისი, 86-ში როცა თამაშობდნენ დიდო სტატები, სოკრატესი, ფალკაო და იყო რაღაც სპექტაკლი დადგმული. ყველა უყურებდა დიდი სიამოვნებით ამ გუნდს, მაგრამ ეს ყოველთვის საკმარი პრაგმატიზმი ხშირად იმარჯვებს, ხო? თუმცა აქ სხვა დეტალია. ხო, ეს თავიდანვე ვამბობდი ჩვენ, რომ საფრანგეთი და ხორვატია არის ფავორიტები. რატო? წმინდა ასტროლოგიური კუთხით. იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს საფრანგეთს მართავს შილდოსანი, ხოლო ხორვატიას მართავს შემოკარგო ტყუპები კერჩხიფთან ერთად. და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მათ ჰქონდათ ისეთი პოზიცია, მე თავიდანვე ამბობდი ხშირად, რომ ეს ქვეყანა ამ შემთხვევაში ახლა მზე გადის კერჩხიფს. ეს ქვეყანა დამოკიდებულებაში პლანეტარულ წყობებთან, ეს ორი ქვეყანა არის ერთ-ერთი ფავორიტი, იღბალი აქვთ მაღალი. და ამიტომ უმართლებს და ნახეთ ახლა საფრანგეთი პრაგმატიზმის გარდა 4 დარტყმა აქვთ, 4 გოლია.
გარჩენები 14 წუთიანელს ვერ აღიარებს. გასაგებია რომ მათთვის იყო თქვა მომგებიანი პოზიციები ამ შემთხვევაში, მაგრამ საქართველოსთან მიმართებაში. ხო, საქართველოსთან ცოტა სხვა სიტუაცია. რა ბედი გვაქვს? ხო, საქართველოს მომავალ წელს 2019-ში აქ შესაძლებლობები ძალიან მაღალი, ამიტომ უკვე დეკემბრიდან აი ამ წლისა უკვე იმედი მაქმე რომ ქართული ფეხბურთის და ქართული სპორტის და სხვა დეტალები საქართველოში მაჩვის უკვე პოლიტიკური ცვლილებები წავიდა და მე ამაზე მქონდა მესაუბარი. რომ მოვა ახალგაზრდა თაობა და მოვა ახალი ჯგუფი და ლამბობდი პრემიერის გადადგომას ჯერ კიდევ იანვარ-დეკემბერში, რაც მოხდა და დეკემბრიდან იწყება სერიოზული ცვლილებები საქართველოში. პოზიტიური ასაფერველია იწყება საქართველოს ძალიან ძლიერი. ანუ ახალი გუნდი თქვენ პროგნოზირებთ რომ? არა, ხალხო, ეხა აქ სერიოზული ცვლილებები გველის ჩვენ. 12 წლიანი აღმავლობის ციკლს ვახლოვდებით საქართველოსში. აღორძინების ეპოქა. აღორძინების ეგრეთ წოდებული, რომლის პირველი მანიშნებელი იქნება 2019. აქედან გამომდინარე, რთულად, მაგრამ ნელ-ნელა მაინც წავიწევთ. რა მიმართულებით, მაინც რომ გითხრათ და ამას ახლა ამოვჭრით. ეკონომიკური კუთხით შემოკარგო, დაუშვათ იგივე თუნდაც გამვითარებით ისტორიებისა რომ მიხელავ საღამოს დაგერეგავენ აუცილებლად. პრობლემა არ არის. ყოველ შემთხვევაში სასიკეთო ცვლილებების დრო მოდის, განვიწყოთ ოპტიმისტურად, ეს არის თავარი. ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მიმედი მაქვს რომ აღორძინება ჩვენსკენაც გადმოეხადოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მიშა. მადლობა თქვენ. მადლობა ესეთი შემაჯამებით ველი პროგნოზისთვის თქვენს წარმატებას ჩვენ გვავიწყდება ხოლმე რომ თქვენ გისწრებთ წარმატებული პირაკტრო ძირთან თქვენ ხართ ამ თქვენ როგორი პერიოდი გქონდათ ისე არა უშო საშუალო ოდენა უკეთეს უკეთესი შეიძლებოდა არა ერთხეთულად დიალოგი გავაკეთოთ ჩვენ ერთში კი ბატონო თემატიკა მე მგონი შერჩეულიც გაქვთ დიდი მადლობა წარმატებებით თქვენ და წარმატებები ზოდიაქოს ნიშნებს მე საბოლოოდ და